მივესალმები ოზურგეთს და ოზურგეთელებს. ჩვენ საყვარელ გურულებს. ყველაზე გულიან ხალხს და ყველაზე მართალ ხალხს. ყველას მოგესალმებით ზურბაცო მეგობრებო და მე მინდა ჩემი გამოსვლა დავიწყო მადლობით თქვენი ერთგულებისთვის და მხარდაჭერისთვის. ასევე დღეს ფერისვალებაა და გილოცავთ ყველას. დღევანდელ დღეს თქვენი მხარდაჭერით ზურბაცო მეგობრებო, ზურბაცო მხარდამჭერებო და ჩვენი დიდი ოჯახის წევრებო, ჩვენ ბოლო 7 არჩევნებში დამაჯერებელი გამარჯვება მოვიპოვეთ. მე მახსოვს 2012 წლის 1 ოქტომბერი. ის მართლაც ისტორიული გამარჯვება, რომელიც ჩვენ ყველამ ერთად ჩვენი დამფუძნებლის ბატონი ბიძინა ივანიშვილის ლიდერობით მოვიპოვეთ. და ქვეყანაში დასადგურდა მას შემდეგ მშვიდობა და სტაბილურობა. და ვინ თუ არა გურულმა კაცმა და ქალმა იცის ძალიან კარგად მშვიდობის ფასი. მშვიდობა და სტაბილურობა, რომელიც არის განსაზღვრელი და გარანტი განვითარების. ადამიანებს ჭირდებათ პროგნოზირებადობა. ჩვენ დღეს ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ საქართველოში ცხოვრება, მუშაობა, ყველაფერი გავხადოთ პროგნოზირებადი. და განჭრეტადი ადამიანს უნდა ქონდეს სტაბილურობის განცდა. აი სწორედ ეს სტაბილურობის განცდა და მშვიდობის განცდა მოვიპოვეთ ჩვენ ყველამ ერთად. და ამას ჭირდება შენარჩუნება. სტაბილურობასთან ერთად ჩვენ განვითარება შევიტანეთ თითოეულ რეგიონში, თითოეულ ქალაქში და მუნიციპალიტეტში. უამრავი პროექტი დაფინანსდა, იქნებოდა ეს როგორც ინფრასტრუქტურის მიმართულებით, ეკონომიკის, ადგილობრივი წარმოების, სოფლის მეურნეობის, განათლების, ჯანდაცვის, სპორტის, კულტურის მიმართულებით. სახელმწიფომ არაერთი შეღავათიანი პროგრამა შესთავაზა ჩვენს მოქალაქეებს. შედეგად შეიქმნა 1000-ობით საწარმო. 10000-ობით ფერმერმა და ჩვენ მოქალაქემ ისარგებლა აღნიშნული პროგრამებით. შეიქმნა 1000-ობით ახალი სამუშაო ადგილი. ჩვენ დავიწყეთ წარმატებული პროექტების განხორციელება ყველა რეგიონში. ასევე ჩვენ ახლა დავასრულეთ მუშაობა გრძელვადიანი განვითარების გეგმებზე. მთავრობა მიცის ზუსტად რა უნდა გააკეთოს. იქნება ეს განათლების მიმართულებით, ჯანდაცვის, ეკონომიკის მიმართულებით. ჩვენ გვეგმავთ 7 მილიარდი ლარის ინვესტირებას მხოლოდ სოფლის მეურნეობის მიმართულებით. ვიცით რა ჭირდება თითოეულ რეგიონს, გვაქვს სპეციალურად მომზადებული პროგრამები და გეგმები იმისთვის, რომ კიდევ მეტი კეთილდღეობა შემოვიტანოთ ჩვენს ოჯახებში, ჩვენს მოქალაქეებში. მე ასევე მინდა გითხრათ, რომ 32 მილიარდი ლარის დახარჯვას გეგმავთ ინფრასტრუქტურის მიმართულებით მომდევნო წლების განმავლობაში. ჩვენ რეალურად შევსვით ქვეყანას და გადავაქცევთ რეალურად ევროპულ სახელმწიფოდ. აი ეს უნდა იყოს ჩვენი მთავარი საზრუნავი. მუშაობა, მუშაობა და მუშაობა. 24 საათიანი შრომა ჩვენი ხალხის საკეთილდღეოდ და ჩვენი მოქალაქეების გასაძლიერებლად, მათი ოჯახების გასაძლიერებლად. ასევე მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა ჩვენ განათლების მიმართულებით ძალიან ბევრი გეგმები გვაქვს, მინიც აქვს კაფეოდ ჩამოყალიბებული ხედვა, ვიცით როგორ გავაკეთოთ, როგორ ავწიოთ ის სტანდარტი, რომელიც არის აუცილებელი. ვაშენებთ სკოლებს, ბაღებს, 170-ზე მეტი ახალი სკოლა აშენდა, 250 სკოლა გარემო და ევროპული სტანდარტის მიხედვით და ახლა ჩვენ 800 სკოლის რეაბილიტაციას გვეგმავთ ასევე ევროპული სტანდარტის მიხედვით. მომდევნო წლების განმავლობაში. რაც შეეხება გურიაში, რა თქმა უნდა, იმის მიუხედავად, რომ საკმაოდ მწირე მიწიანია, გურულებს შრომა არ ეზარებათ და სწორედ თქვენი შრომელი ხალხის დამსახურება ის, რომ დაიწყეთ ინოვაციური ახალი პროექტების განხორციელება. სულ რაღაც 3-4 წელიწადში გაშენდა 300 ჰექტარზე მეტი ლურჯი მოცვის ბაღები. მთავრობამ აქტიურად დაიწყო ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციის პროგრამა, უკვე რამდენიმე წელიწადია, ვეხმარებით 120 ჰექტარზე მეტი ჩაის პლანტაციების აღდგენა მოხერხდა და ჩვენ ამ მიმართულებით კიდევ მეც გავაკეთებთ. კიდევ მეც შეღავათიან პროგრამას შევთავაზეთ ჩვენს მოქალაქეებს. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ოზურგეთში მოგეხსენებათ კარგად, ძალიან ბევრი რამ გაკეთდა ოზურგეთში. ძალიან ბევრი ათეულობით მილიონი ლარი დაიხარჯა ბოლო 8 წლის განმავლობაში ცენტრალური მთავრობის მიერ, ასევე ადგილობრივი ბიუჯეტის ფარგლებშიც. ოზურგეთს წელს შეემატა ერთ-ერთი მართლაც გამორჩეული სამაგალითო ოზურგეთის სახელმწიფო
თეატრი, რომელიც რეაბილიტაცია სრული აღდგენა დააფინანსა ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა და ქართულ ფონდმა. მადლობა კიდევ ერთხელ. ასევე მინდა გითხრათ, რომ ტურიზმის მიმართულებით გურიას აქვს უზარმაზარი პოტენციალი. ჩვენ ვაკვირებთ კიდევ უფრო მეტი პროექტის დაფინანსებას, რომელიც ხელშეუწყობს ეკოტურიზმის, აგროტურიზმის განვითარებას. გურიის მუნიციპალიტეტში ფონდი ქართულ ასენ და მინდა ასევე მადლიერებით აღვნიშნო ის მნიშვნელოვანი პროექტები, რომელიც განხორციელდა ამ მხარეში, კერძოდ მე გულისხმობ შეკვეთილში დენდროლოგიური პარკის მშენებლობით, მართლაც უნიკალური პარკის გახსნით, ასევე ლექსი არენა, ასევე შეკვეთილი მინიატურული პარკი, მინიატურული საქართველოს მართლაც უნიკალური პარკი, ასეულობით მილიონი ლარის ინვესტიცია და რეალურად საჩუქარი განახორციელა ფონდმა ქართულმა ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა გურულებისთვის და მთელი საქართველოსთვის. ჩვენ ახლა მეგობრებო ვემზადებით მოახლოებრივ არჩევნებისთვის. თვითმმართველობის არჩევნებზე ჩვენ ვირჩევთ მერს, რომელიც მოემსახურება ჩვენს მოსახლეობას. მე ჩემს წინა გამოსვლებში მithkoms და მინდა გავიმეორო. ყველა ვინც არის ჩართული საჯარო სამსახურში, იქნება ეს პრემიერ-მინისტრი თუ გუბერნატორი თუ მერი თუ პარლამენტის წევრი თუ ასე შემდეგ, ყველანი უნდა ვიყოთ ხალხის სამსახურში 24 საათის განმავლობაში. ვინაიდან მერი, არჩეული მერი არის ხალხის მსახური, მას უნდა მოემსახუროს მოსახლეობას, მერი უნდა შევიდეს ყველა უბანში, ყველა სოფელში და ადგილზე გადაუწყვიტოს ჩვენს მოქალაქეებს რეალური პრობლემები და რეალური გამოწვევები. აი ეს უნდა იყოს ჩვენი მთავარი საზრუნავი და არა უსაგნო, უშინაარსო პოლიტიკური ლანძღვაგინება. შეხედეთ ახლა რამდენიმე წუთით მე მინდა პოლიტიკური სიტუაცია შევაფასოთ, ვიცი რა ვის წინაშეც გამოვდივარ, გურულები არ მაპატიებთ. არასწორი შეფასებების გაკეთებას. მოდით შევხედოთ მე ვსაუბრობ და ჩვენ ვსაუბრობთ, ჩვენი გუნდი საუბრობს რეალურ გეგმებზე, რეალურ გაკეთებულ საქმეებზე და ლაპარაკობთ ასევე იმ კონკრეტულ გეგმაზე, რომელიც ჩვენ შევიმუშავეთ. მოусმინოთ კიდევ ერთხელ, რას გვთავაზობენ ჩვენი ოპონენტები. ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ხელწელად კარგად მოგეხსენებათ, რაც იყო ტერორი და წამება, ჩააგორა ჩვენი მოქალაქეების და ჩვენი ხალხის. მოჩვენებით ფასადური, ფრაგმენტული რაღაც პროექტების ჩათვლით. ისინი სთავაზობენ მოქალაქეებს დესტაბილიზაციას, ქაოსის შემოტანას, რევოლუციას და ომებს. ჩვენ ქართული ოცნება ვთავაზობთ განვითარებას და მშვიდობას და სტაბილურობას. ამას გარდა, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ ჩვენი სახელმწიფო კიდევ უფრო მეტად გაგვეძლიერებინა. ჩვენ ბოლო წლებში ძალიან მოკლე ვადებს შევძელით ისეთ ხელშესახები პროექტების და წინსვლის პროგრესის მიღწევას, როგორც არის მაგალითად ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების გაფორმება. უვიზო რეჟიმის ამოქმედება, რომელიც მართლაც წარმოუდგენელი იყო მანამდე. თავისუფალი ბაზრების, თავისუფალი ვაჭრობის გაფორმება, როგორც ევროკავშირთან, ასევე ჩინეთთან, გავხსნით ბაზრები რუსეთთანაც და მე ვიცი ძალიან კარგად, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ფერმერებისთვის, რაც შეიძლება მეტი ბაზრების ათვისება. ჩვენ ყველა ბაზარი და ყველა ქვეყნის პოტენციალი უნდა ავითვისოთ და გამოვიყენოთ. საჩვენო და ჩვენი ფერმერების ასე გეთოთ. აი ეს უნდა იყოს ჩვენი მთავარი პრაგმატული გონივრული პოლიტიკის მთავარი მიმართულებები. რა თქმა უნდა, ჩვენ მივახციეთ პროგრესს ნატოსთან მიმართებაში, ქონდა რეალური ხელშესახები პროგრესი და ყველა მიმართულ პრაქტიკულად იქნება ეს საშინაო პოლიტიკა თუ საგარეო პოლიტიკა, ჩვენ ქართულ ოცნებას აქვს სერიოზული მიღწევები. მაგრამ ჩვენ მიღწევებით არ ვკმაყოფილდებით. გვინდა მეტი პროგრესი, მეტი განვითარება. განვითარება ყველა რეგიონს, ყველა ქალაქს და ყველა მუნიციპალიტეტს. კიდევ ერთ პროექტს აღნიშნავ და არ დაგღლით. ჩვენ ახლა დავიწყეთ ასევე ყველა მუნიციპალიტეტში და ქალაქში ურბანული განახლების პროექტების განხორციელება, რაც გულისხმობს ევროპული ტიპის ცენტრების მოწყობას ყველა მუნიციპალიტეტში, მათ შორის ოზურგეთში ჩვენ დავიწყეთ უკვე სამუშაოები და ეს გახდება ახალი მიზიდულობა ახალგაზრდებისთვის, ჩვენი დამსვენებლებისთვის, ჩვენი ტურისტებისთვის. ყველა მუნიციპალიტეტში ასევე ჩემი დავალებით ტურიზმის დეპარტამენტი ამზადებს ახალ პროექტებს, ყველგან შექმნით დამატებით ტურისტულ ლოკაციებს, რომელიც კიდევ უფრო მეტ დასაქმებას მოიტანს და მეტ კეთილდღეობას ჩვენი მოქალაქეებისთვის. მოგეთ ამ და ბევრი პროექტების ჩამონათვალით, მე მინდა სიტყვა გადავცე პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ კახი კუჭავას. მადლობა.
მოგესალმებით, ოზურგეთელებო. ეს რა თქმა უნდა გილოცავთ ფერიცვალების ბრწყინვალე დღესასწაულს, მშვიდობას და ჯანმრთელობას გისურვებთ. მე მიხარია რომ მაქვს დღეს შესაძლებლობა წავდგე თქვენს წინაშე ადგილიდან, სადაც არ ვარ პირველად, მე აქ ვიმყოფებოდი კალანდობაზე, ბრწყინვალე მოგონებები, რომელიც დაგვამახსოვრდა, ის ბრწყინვალე ტრადიცია, რომელიც საუკუნეებს მოიცავს და მე დავპირდი ჩემს შვილებს, რომ შემდეგ კალანდობაზეც აუცილებლად ვესტუმრები უკვე მათთან ერთად, რომ მათ ნახონ ის ულამაზესი ტრადიციები, რომელიც აქ ყოველ კალანდობაზე იმართება. თუმცა ჩვენ შემოჯახს ჩემი ტრადიციებიც გვაქვს ამ დღესთან დაკავშირებით. ჩემი გურული ბების დამსახურებით ჩვენ ყოველ შობაზე გურულ ღვეზელს მივირთმევთ იმ წესით და კანონით, როგორც ეს ჩვენი ტრადიციების ნაწილი არის, წელზე შემოტარებით ჯანმრთელობის და მშვიდობის სურვილი ჩვენი ოჯახებისთვის და ჩვენი ახლობლებისთვის. როდესაც საუბრობთ ამა თუ იმ კუთხეზე, ყველას რაღაც განსაკუთრებული გვაკავშირებს ამა თუ იმ კუთხესთან, რაღაც ასოციაცია გვაქვს. მე ყოველთვის ვამბობდი და ვიტყვი კიდეც, ოზურგეთი არის ქალაქი, არის მხარე, რომელსაც მე ვეძახი ლიდერების სამჭედლოს. არაერთი ცნობილი ქართველი ლიდერი, არაერთი ცნობილი ქართველი მოღვაწე, პოლიტიკოსი თუ სხვადასხვა მიმართულებით წარმომადგენელი ხელოვნება და ასე შემდეგ გამოზარდა ამ კუთხემ. ნოე ჟორდანიის ხსენება მხოლოდ რა დღის უმნიშვნელოვანეს დროს როლი, რომელიც მან შეასრულა დამოუკიდებელი პირველი საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს რესპუბლიკის საერთაშორისო აღიარება სოფლიოს ყველა ქვეყანაში. ძალიან ბევრი სხვა ცნობილი წარმომადგენელი ამასთანავე ჩვენ ვესწრებოდით ფოლკლორის სახლის გახსნას, რომელიც ანზორ ერქომაიშვილის სახელს ატარებს. ჩამონათვალი რა თქმა უნდა ძალიან დიდია, თუმცა მე არ შემიძლია არ ვახსენო აქვე ჩემი ძალიან ახლო მეგობარი, ჩემი თანაგუნდელი, ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდ პატივს ვცემ და ვაფასებ მის უსაზრო შრომის მოყვარეობას, როდესაც ვსაუბრობ ლიდერებზე, ნამდვილად ვახსენებ მას ყოველთვის, როგორც თანამედროვე ერთ-ერთ ლიდერ პოლიტიკოს, ჩემი მეგობარი არჩილ თალაკვაძე, რომელიც თქვენი ღირსეული შვილი არის. ბევრჯერ მithქვამს არჩილისთვის და რა თქმა უნდა ყველასთვის, ვისაც შევხედრებოდა და გვისაუბრე ამ საკითხზე, რომ ჩემთვის ერთ-ერთი გამორჩეული მაჟორიტარი იყო ყოველთვის, რომელიც ყოველთვის ზრუნავდა და პარლამენტში, პირველი წინამოწვევის პარლამენტში განსაკუთრებით გატარებული 4 წელი ერთადერთი რაც ჰქონდა და სულ ეუბნებოდ როგორ ასწრებდა. თან იქ იყო უმრავლესობის ლიდერი, თან ოზურგეთში ყოველთვის ცდილობდა არ გამოეტოვებინა არაფერი და ეზრუნა თავის ხალხზე, თავის მშობლიურ მოსახლეობაზე. იქ სადაც ის გაიზარდა, სადაც ჩამოყალიბდა ნამდვილად ლიდერად. და მე დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ახალგაზრდასთვის ოზურგეთში რჩება ჯერ კიდევ ბრწყინვალე მაგალითად თუ როგორ უნდა მიაღწიოთ წარმატებას. ოზურგეთზე საუბრისას ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ძალიან ბევრ განხორციელებულ პროექტზე, არა მხოლოდ ინფრასტრუქტურული, სოფლის მეურნეობის და სხვა მიმართულებით, რომელზეც მე თავს არ შეგაწყენთ, რადგან ჩემს შემდეგ პატონ ლევანს ვთხოვ სიტყვით გამოსვლას და თუ არა ის სხვა ვინ ისაუბრებს დეტალურად ყველა იმ მიღწევაზე, რომელიც მთავრობას ნამდვილად აქვს ოზურგეთის მუნიციპალიტეტში. მე ნამდვილად ვახსენებდი იმ ძალიან დიდ ტურისტულ პოტენციალს, რომელიც ამ ქალაქს გააჩნია, ამ მუნიციპალიტეტს გააჩნია, აგროტურიზმი, ეკოტურიზმი, ეს მიმართულებები, რომელიც აუცილებლად უნდა განვითარდეს მთელი იმ მასშტაბებით, რომლის შესაძლებლობაც ნამდვილად გააჩნია ოზურგეთს. მე ასევე ამასთანავე მოვინახულე შატო როიალ ლასკანელი, რომელიც ნამდვილად სამეფო შატო არის და ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობა, რომელიც დასავლეთში წარმოადგენს ერთ-ერთ ნამდვილად დიდ ტურისტულ მიზიდულობას, ის ღვინის ტრადიციები, რომელიც აქ არის და რომელიც ნამდვილად სახელს უთქვავს სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირზე და ფესტივალზე გურულ და მთლიანად ქართულ ღვინის ტრადიციებს. თუმცა არის გარკვეული პროექტები, რომელსაც განსაკუთრებული ხაზგასმა ჭირდება და მე ნამდვილად გამოვყოფდი ამ კუთხით ამასთანავე ჩვენ დავესწარით კიდეც და წარმოდგენას, რომელიც გაიხსნა რეაბილიტირებულ ოზურგეთის დრამატულ თეატრში. ძალიან დიდი მადლობა ფონდ ქართულს, რომ საქართველოს მასშტაბით ახორციელებს გავს პროექტებს, ბიძინა ივანიშვილს, რომლის პირადი ინიციატივებით კეთდება პროექტები, რომელიც ნამდვილად რჩება ამა თუ იმ რეგიონის ლენდმარკ პროექტებად. თუმცა მარტო ეს თეატრი არ არის, ბატონმა პრემიერმა ახსენა სრულად დავეთანხმებით ციცინათელად დენდროლოგიური უნიკალური პარკი. პარაგრაფი, მუსიკალური არენა, ბლექსი არენა, ეს ის პროექტები, რომელმაც ნამდვილად ახალი სიცოცხლე შესძინა მთლიანად რეგიონს და საქართველოს და გაჩნდა კიდევ ერთი მიზიდულობის, დიდი მიზიდულობის ცენტრი, როგორც ადგილობრივ, ისე უცხოელი ტურისტებისთვის. მე დარწმუნებული ვარ, მომავალშიც ბევრ საინტერესო პროექტს ვიხილავ და ამისთვის ნამდვილად დიდი მადლობა ფონდ ქართულს. მე დიდი ხნით აღარ შეგაწყინთ თავს, თუმცა ნამდვილად ვიტყვი რამდენიმე სიტყვას ჩვენს ნამდვილად ღირსეულ კანდიდატზე, ავთოზე, ჩემ მეგობარზე, რომელიც მე პირადად ვთვლი, რომ ნამდვილად მაგალითი უნდა გახდეს ყველასთვის.
როდესაც აღწევ ძალიან დიდ წარმატებას, ზურგს გიმაგრებს დიდი პროფესიონალიზმი, განათლება, ბრუნდები შენს მშობლიურ ქალაქში და ცდილობ შენი ცხოვრების გარკვეული მონაკვეთი დაუთმო ბოლომდე იმ ქალაქს, რომელმაც გაგხადა ის რაც ხარ. ის მეგობრები, სკოლადან დაწყებული სამეგობრო, სანათესაო ხალხი, რომელიც მშობლიურია შენთვის და მე დარწმუნებული ვარ, ვიცნობ რამას, ვიცნობ რამის მონდომებას, მის ჟინს მიაღწიოს წარმატებას, ჩვენ 4 წლის თავზე ნამდვილად ვიამაყებთ იმ პროგრესით, იმ განვითარების ტემპებით, რომელსაც ჩვენი ახალი მერი თავის საკრებულოს გუნდთან ერთად მიაღწევს ოზურგეთისთვის და მთლიანად მთელი საქართველოსთვის. წარმატებები არჩილს, წარმატებები ქართულ ოცნებას. წარმატებები ავთოს, წარმატებები ქართულ ოცნებას და წარმატებები, რა თქმა უნდა, ოზურგეთს და ოზურგეთელებს. დიდი მადლობა. მე სიტყვა მინდა ვთხოვ საქართველოს ვიცე-პრემიერს, გარემოს დავსა და სოფლის მეურნეობის მინისტრს ბატონ ლევან დავითაშვილს. დიდი მადლობა კახა, პატივცემულო ოზურგეთელებო, ჩვენო მეგობრებო, ძვირფასო გურულებო, მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში მეც მოგილოცავთ, რა თქმა უნდა, ფერისცვალების ბრწყინვალე დღეს გურიაში განსაკუთრებით აღინიშნება ხოლმე, გურიას საერთოდ აქვს ტრადიციული დღესასწაულების აღნიშვნის განსაკუთრებული უნარი, ჯერ კიდევ შემორჩენილი ეს მნიშვნელოვანი ლამაზი ჩვენი ტრადიციები გურიაში განსაკუთრებით არის წარმოჩენილი, ასევე ფერისცვალების ტრადიციის აღნიშვნაც გურიაში განსაკუთრებულია ჩვენ სხვადასხვა კუთხეს შორის. ლოგიკურიც არის შემოქმედების ეპარქიაში ვიმყოფებით და რა თქმა უნდა შემოქმედის საკათედრო ტაძარიც ფერისცვალებისაა და შესაბამისად ეს ყველაფერი იმას მიუნიშნებს, რომ ჩვენ ამ დღესასწაულს დიდ პატივს ვცემთ და აღვნიშნავთ, მაგრამ ფერისცვალება მინდა იყოს ასევე ჩვენს ოჯახებში, ფერისცვალება მინდა იყოს ჩვენ ამ ლამაზ მხარეში და ჩვენს ქვეყანაში იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა უფრო წარმატებული იყოს ყველა იმ მიმართულებით, რაზეც ჩემი წინამორბედი გამოსვლელები საუბრობდნენ. ბევრს არ შეგაწყენთ თავს, უბრალოდ ვიტყვი იმას, რომ ჩვენ როდესაც საუბრობთ სიმშვიდეს სტაბილურობაზე, ყველაზე მნიშვნელოვანია საბოლოოდ, რომ ამის შედეგად ჩვენ მივიღოთ მეტი კეთილდღეობა თითოეული თქვენგანის ოჯახში, მივიღოთ ჩვენს ქვეყანაში, ჯამში კეთილდღეობა და ეს რა თქმა უნდა გადის განვითარებაზე. ჩვენ განვითარების ძალიან კონკრეტული გეგმები გვაქვს. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ფაქტიურად ყველა დარგისთვის შემდეგი 10 წლის პერსპექტივაში განისაზღვრა კონკრეტული საგზაო რუკა თუ დროის რომელ მონაკვეთში რა შედეგს უნდა მივაღწიოთ და ეს არის ძალიან პირდაპირი, ძალიან მკაფიო, კონკრეტული ინდიკატორები და ეს არის ჩვენი, რა თქმა უნდა, პირობები მოსახლეობის მიმართ, რომელსაც უნდა მივაღწიოთ და რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც ანგარიშვალდებული ხელისუფლება, თქვენ 1 წლის თავზე და მომავალშიც ამას ჩაგაბარებთ, ისე რომ ეს არის პასუხისმგებლიანი ალბათ მიდგომა თავის მოსახლეობის მიმართ. ასეთივე გეგმა გვაქვს, რა თქმა უნდა, სოფლის მეურნეობის, ზოგადად სოფლის სასოფლო განვითარების მიმართულებით და როდესაც საუბრობთ გურიაზე, საუბრობთ ოზურგეთზე, მიუხედავად იმისა, რომ პრემიერმაც აღნიშნა, ჩვენ არა ვართ ჭარბი მიწებით გამორჩეული ზოგადად საქართველოს მცირემიწიანი ქვეყანა, ოზურგეთი მართლაც გამოირჩევა გურიის მხარეში, როგორც ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სასოფლო-სამეურნეო მიმართულებით. ოზურგეთში არის ზოგადად დიდი ტრადიციების, სუბტროპიკული კულტურების წარმოების. ჩვენ ვიცით, რომ აქ ერთ დროს ძალიან განვითარებული იყო სოფლის მეურნეობის სხვადასხვა მიმართულება დარგი, რომლის აღდგენა ზუსტად სოფლის მეურნეობის პრიორიტეტად გამოცხადების შემდეგ ისევ ქართული ოცნების ხელისუფლებამ დაიწყო. აქ საუბრობთ, როდესაც საუბრობთ ჩაის კულტურაზე, პირველ რიგში გვახსენდება, რა თქმა უნდა, ოზურგეთი, ცნობილი ბრენდები, ცნობილი გადასამუშავებელი საწარმოები, მაგრამ რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ ძალიან დიდი პოტენციალი, რომელიც მომავალში უნდა გამოვიყენოთ. ჩვენ ფაქტიურად სრული დაფინანსებით, ანუ სრული საგრანტო დაფინანსებით ვახორციელებთ ჩაის არსებული ჯერ კიდევ მიტოვებული პლანტაციების რეაბილიტაციას და ეს შესაძლებლობები ძალიან ბევრია, ამიტომ მოგმართავთ, რომ მეტად აქტიურები ვიყოთ და გამოვიყენოთ ფაქტიურად მიტოვებული მიწების სავარგულები, როგორც პრემიერმა აღნიშნა, ქვეყანაში არ უნდა დავტოვოთ. როდესაც საუბრობთ დღევანდელ რეალობაზე, ჩვენ დავინახეთ, რომ ახალი კულტურები შემოვიდა ჩვენს ყოველდღიურობაში. იგივე პრემიერმა აღნიშნა და ლურჯი მოცვის კულტურა დღეს საექსპორტოდ ძალიან დიდი პოტენციალის მქონია ჩვენი ქვეყნისთვის და სოფლის მეურნეობისთვის. უკვე 1000 ტონაზე მეტი ლურჯი მოცვის ექსპორტი განხორციელდა მიმდინარე სეზონზე და ეს რამდენიმე მილიონი დოლარის შემოსავალია ჩვენს ოჯახებში. თუმცა საუბრობთ კულტურაზე, რომელიც სულ ახალია ჩვენი ქვეყნისთვის. საუბრობთ პლანტაციებზე, ბაღებზე, რომლებიც მხოლოდ ახლა შედის წარმოებლურობაში და ეს ნიშნავს, რომ ჩვენ რამდენიმე ათეული მილიონი დოლარის საექსპორტო შემოსავალი მხოლოდ ამ კულტურისგან უნდა მივიღოთ. როდესაც
როდესაც საუბრობთ დღევანდელი გურიის სოფლის მეურნეობაზე, ასევე რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია საყოველთაოდ გავრცელებული თხილის კულტურა, რომელიც ბევრი ოჯახის შემოსავლის მთავარი წყაროა და ჩვენ გქონდა ძალიან დიდი გამოწვევა ყველას ერთად. 3 წლის განმავლობაში ბევრმა თქვენგანმა დაკარგა შემოსავალი ზუსტად მავნებელი დაავადების გამო, რომელსაც ბევრი წარმატებული ქვეყანა 10 წელიწადზე მეთხანს ებრძოდა ძალიან დიდი რესურსებით და ჩვენ მოვახერხეთ 2-3 წელიწადში ფაქტიურად რეაბილიტაცია ამ დარგის და იმ ნიშნულის დაბრუნება, რომელიც ჰქონდა ამ მავნებელი დაავადების იგივე აზიური ფაროსანის შემოსევამდე. რამდენიმე მილიონიანი ინვესტიციით, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია თქვენი მონდომებით და ძალისხმევით, ერთიანობით, იმით რომ თქვენ იგივე თხილის წარმოებელთა ასოციაციაში ბევრი თქვენგანი, ბევრი ფერმერი გაერთიანდა და შევძელით თითოეულ ოჯახთან მიტანა იმ ცოდნის, რომელიც საჭირო იყო იმისთვის, რომ თხილის ხარისხი გაგვეუმჯობესებინა. თუმცა ჯერ ყველაფერი წინაა, ჩვენ წინა გამოსვლებში აღვნიშნეთ, რომ ჩვენ გვინდა რომ მინიმუმ გავასამაგოთ წარმოებლურობა 1 ჰექტარზე და 3 ტონამდე ავიყვანოთ. ეს ნიშნავს გასამაგებული შემოსავალი თითოეულ ჩვენგანის ოჯახში. მაგრამ როცა ვსაუბრობთ ამ და ბევრ სხვა მიმართულებებზე, ასევე ბევრ პოტენციალის მქონე ეგზოტიკურ სუბტროპიკულ კულტურაზე, ჩვენთვის აუცილებელია რომ წარმოების და მიწოდების სრული ჯაჭვი დავაფინანსოთ. უნდა საჭიროა და იქნება აუცილებლად ადეკვატური შესაბამისი სიმძლავრეების შემნახველი გადამამუშავებელი მეურნეობები, მათ შორის სამაცივრო მეურნეობები, რომელიც ჭირდება მეხილეობის პროდუქციის დაბინავებას, რომელიც აქ იწარმოება, იგივე ახალ ჩაის აწარმოებს. და ამისთვის ყველაფერი არსებობს კონკრეტული პროექტები, არსებობს ფინანსებზე ხელმისაწვდომობა, მაგრამ ჭირდება მეტი მონდომება და დარწმუნებული ვარ, რომ ახალ მერთან ერთად ჩვენ მჭიდრო თანამშრომლობით გურიაში ძალიან ბევრ ახალ საწარმოს გავხსნით და ამაში ერთად მივიღებთ მონაწილეობას. თუ იქნება მეტი აქტივობა ჩვენგან არსებობს ყველა პროექტი. ასევე ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ გარდა სახელმწიფო დაფინანსებისა, ჩვენ ორგანიზება მოვახდინეთ და გვაქვს ევროკავშირის რამდენიმე წლიანი დაფინანსების პროექტი სასოფლო ეკონომიკის განვითარების და სასოფლო ეკონომიკის ინიციატივების ხარდასაჭერად და ამას რა თქმა უნდა თქვენთან ერთად გავაკეთებ. ანუ ადგილობრივი ინიციატივები, თქვენი იდეები უნდა განვითარდეს და დაფინანსდეს. ოღონდ ამაში გვჭირდება მეტი კოორდინაცია და ორგანიზებულობა. ასევე გურია ლამაზია თავისი ბუნებით, გურიაზე ვისაუბრეთ, რომ აქ არის პოტენციალი, მათ შორის ეკოტურიზმის განვითარების, ჩვენ უკვე გეგმაში გვაქვს გურიის დაცული ტერიტორიის ჩამოყალიბება, რომელიც დიდწილად ოზურგეთის მუნიციპალიტეტს მოიცავს და კვლევა უკვე დასრულებულია და ჩვენ უახლოეს მომავალში საქართველოს პარლამენტში შევალთ ამ ინიციატივით. ეს შეძლებს მოიზიდოს ახალი ტურისტული ნაკადები ამ მუნიციპალიტეტში და რა თქმა უნდა ჩვენ გავაკეთებთ ინვესტირებას მათ შორის ეკოტურისტულ ინფრასტრუქტურაში, ვიზიტორთა ცენტრებში, გვეყოლება რეინჯერები, დავასაქმებთ ადგილობრივ მოსახლეობას და რა თქმა უნდა ეს მიზიდულობას გაზრდის ოზურგეთისა. თუმცა ასევე გურია მდიდარია ტყეებით, რომელსაც მდგრადი მართვის პირობებში შეუძლია ეკონომიკური სიკეთე მოუტანოს ამ მხარეს და ამ მუნიციპალიტეტს. სწორედ ამისთვის რამდენიმე შერჩეული საპილოტო მუნიციპალიტეტიდან რეგიონიდან განისაზღვრა ასევე გურია, რომელიც კლიმატის მწვანე ფონდით დაფინანსდება, ეს არის $30 მილიონ დაფინანსება შემდეგი 4-5 წლის განმავლობაში იმისთვის, რომ სრულად აღვადგინოთ სატყეო მეურნეობები და შევქმნათ მეტი ეკონომიკა ტყის რესურსების მდგრადად მოპოვების პირობებში. ეს ყველაფერი გაკეთდება თქვენს მუნიციპალიტეტში, მაგრამ თქვენთან ერთად და ბოლოს გურიაზე როცა ვსაუბრობთ სოფლის მეურნეობაზე არ შეიძლება ანასეული სამეცნიერო კვლევითი ბაზა და ცენტრი არ ახსენოთ, არ შეიძლება არ ვახსენოთ ის სამეცნიერო პოტენციალი, რომელიც ამ მხარეში ყოველთვის იყო. გამორჩეულია გურია ზოგადად ადამიანური რესურსებით, ლიდერებით, საზოგადო მოღვაწეებით თუ პოლიტიკოსებით, ამაზე ვსაუბრობდით, მაგრამ ასევე გამორჩეულია აგრარული სფეროს მეცნიერებით და წამყვანი ლეგენდარული მეცნიერები ზუსტად გურიის მხარიდან არიან და არიან ის ადამიანები, რომლებმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს ზოგადად საქართველოში აგრარული მიმართულების განვითარებაში. ჩვენ ვინარჩუნებთ იმ ტრადიციებს, რომელიც სანასეულში ჩამოყალიბდა სახელმწიფო შექმნა უთანამედროვესი ლაბორატორიული ინფრასტრუქტურა, რომელიც ჯერ კიდევ საჭიროებს გამოყენებას და ერთად შეგვიძლია გამოვიყენოთ მცენარეთა დაცვის მიმართულებით, ნიადაგის კვლევის მიმართულებით, ბევრი სხვა მიმართულებით იმისთვის, რომ სოფლის მეურნეობა იყოს პროგნოზირებადი, პროდუქტიული და უფრო მეტად წარმატებული. ჩვენ საუბრობდით ასევე იმაზე, რომ გურიაში, როდესაც არის ეკოტურიზმის თუ აგროტურიზმის დიდი პოტენციალი, ამ მხარეს სტუმართმასპინძლობის დიდი ტრადიციები აქვს და ამას ყოველთვის უხდება ვაზი და გურია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მხარეა, რომელსაც
დიდი გენოფონდი, დიდი გენეტიკური მრავალფეროვნება გააჩნია, მათ შორის ვაზის ჯიშები, საკმიელა, ჯანი, ჩხავერი, ყველასთვის ცნობილია, თუმცა ბევრად დიდწილად მივიწყებულია და მხოლოდ ახლა ხდება ამ ტრადიციების აღდგენა. იგივე მაქსიმე რამიშვილი იყო გამორჩეული მეცნიერი, რომლის სახელსაც ატარებს ჯიღაურას სამეცნიერო კვლევითი ბაზა, სადაც ქართული გენოფონდია ვაზის ჯიშების წარმოდგენილი, რომელიც ქართულ ფონდის და ბატონი ბიძინა ივანიშვილის მიშვეობით იყო დაფინანსებული და ეს გენეტიკური რესურსები, რომელიც ფაქტიურად განიავებული იყო, ჩვენ გადავარჩინეთ, მაგრამ დღეს ამოცანა დგას იმის, რომ ჩვენ ეს დავაბრუნოთ რეალურ ცხოვრებაში, აქ მეტი ადგილობრივი ჯიშის ვენახი გაშენდეს, მეტი საოჯახო მარანი და სასტუმრო იყოს, რომ მეტად უმასპინძლოთ ტურისტებს და მეტი შემოსავალი მივიღოთ. გამიგრძელდა სიტყვა, მაგრამ აუცილებელი იყო გვესაუბრა ყველა იმ მიმართულებაზე, რომელიც გამოარჩევს ოზურგეთს, ჩვენ რა თქმა უნდა ყველაფერი ვერ დავფარეთ, მაგრამ შევეცადეთ, რომ ძირითად საკითხებს შევხებოდით, მაგრამ როდესაც ვსაუბრობთ ჩვენს მომავალზე, პერსპექტივაზე, ეს პერსპექტივა განათლების გარეშე წარმოუდგენელია. ამიტომ მე მინდა სიტყვა გადავცე საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრს ბატონ მიხეილ ჩხენკელს. ძვირფასო ოზურგეთელებო, ძვირფასო გურულებო, მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ მთელი გულით ფერისცვალება, მრავალს დაესწარით. დედა გურული მყავს, მეუღლე გურული მყავს და ძალიან მიყვარს ულამაზესი, უმშვენიერესი გურია და უნიჭიერესი გურულები. ძვირფასო მეგობრებო, ჩვენი პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით და ძალისხმევით განათლება და მეცნიერება არის ჩვენი გუნდის სტრატეგიული პრიორიტეტი. ყველა საფეხურზე და მეცნიერების მიმართულებითაც მიმდინარეობს ძალიან ინტენსიური, სერიოზული რეფორმა და ჩვენი იდეები, ჩვენი კონცეფცია, რომელიც მიმართულია ხარისხის მკვეთრ ზრდაზე, არის ასახული იმ 10 წლიან სტრატეგიულ ხედვაში, რომელიც რამდენიმე დღის წინ წარუდგინეთ საზოგადოებას. მიმდინარეობს ინტენსიურად ახალი სკოლების მშენებლობა, სკოლების ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია და ევროპულ სტანდარტთან შესაბამისობაში მოყვანა. აქვე დაბა ნასაკირალში აშენდა დასრულდა მშენებლობა ახალი შესანიშნავი თანამედროვე სტანდარტების მქონე სკოლის, რომელიც გათვლილია 600 მოსწავლეზე. ეხლა მიმდინარეობს სკოლის აღჭურვა და ახალი სასწავლო წლიდან მოსწავლეებს საშუალება ექნებათ განათლება მიიღონ მართლაც მშვენიერ გარემოში, სადაც ყველა პირობა იქნება შექმნილი ხარისხიანი განათლებისთვის. ეს უაღრესად მნიშვნელოვანი პროექტი არის ნათელი მაგალითი ჩვენი დამოკიდებულებისა. როგორც გახსოვთ, სააკაშვილის ხელისუფლების დროს სკოლებს ანგრევდნენ პროფესიულ სასწავლებლებს, ანადგურებდნენ უნიკალურ ლაბორატორიებს, სამეცნიერო კვლევით ცენტრებს. მათგან განსხვავებით, ჩვენ სკოლებს და საგანმანათლებლო ცენტრებს ვაშენებთ. ის რაც მოხდა ნასაკირალში, ეს ახალი შესანიშნავი სკოლა, ანალოგიური პროექტები მიმდინარეობს მთელი ქვეყნის მასშტაბით, რადგანაც ბავშვებზე და მათ განათლებაზე ზრუნვა არის ჩვენი უმთავრესი პრიორიტეტი. ეს პირდაპირი მნიშვნელობით არის ჩვენი ქვეყნის უკეთეს მომავალზე ზრუნვა. რასაკვირველია, როდესაც სკოლის რეფორმაზე ვსაუბრობთ, ყველას კარგად ესმის, რომ მთავარი ფიგურა სკოლის წარმატებაში ეს არის მასწავლებელი. და ამასთან დაკავშირებით ერთი ძალიან მაგარი ამბავი მინდა გითხრათ ოზურგეთისთვის. სიურპრიზი იქნება თქვენთვის და დარწმუნებული ვარ გაგიხარდებათ. ოზურგეთს მალე ექნება თავისი მასწავლებლის სახლი, რომელიც ორიოდე სიტყვით გეტყვით. პროექტირება უკვე დაწყებულია, არქიტექტურა იქნება გურული ოდის სტილში, მასწავლებლის სახლში იქნება პლანეტარიუმი, იქნება STEM-ის ლაბორატორიები და ცხადია თანამედროვე ტრენინგ სივრცე. ასე რომ სექტემბერში უკვე გვექნება ჩვენ ამის პრეზენტაცია, ჩამოვალ აქ ოზურგეთში და განახებთ რენდერებს, როგორი იქნება ოზურგეთის მასწავლებლის სახლი. ეს რასაკვირველია, იქნება ძალიან სერიოზული განზომილება ოზურგეთის განვითარებისთვის განათლების მიმართულებით.
და ყველა ერთად ვიზეიმებთ ამ ამბავს. პროფესიული განათლება გახლავთ ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი მიმართულება. არსებული კოლეჯები კიდევ უფრო განვითარდება და ჩვენი კონცეფცია მდგომარეობს იმაში, რომ ყველა რეგიონს ექნება უმაღლესი დონის პროფესიული კოლეჯი, რომელიც მორგებული იქნება იმ კონკრეტული რეგიონის ინტერესებზე. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ჩვენ ჩამოვიყვანთ ცნობილ უცხოელ სპეციალისტებს, რომლებიც ქართულ პედაგოგებთან ერთად აქტიურად ჩაერთვებიან პროფესიული განათლების განვითარების საქმეში. ძვირფასო მეგობრებო, როდესაც ვსაუბრობთ განათლების და მეცნიერების სფეროზე, მე განსაკუთრებით მინდა გამოვყო ჩვენი სისტემის მთავარი მეგაპროექტი, ეს გახლავთ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი, რომელიც გაიხსნა შარშან და წელს დასრულდა პირველი აკადემიური წელიწადი. როგორც იცით, ამ უნიკალური უნივერსიტეტის იდეის და კონცეფციის ავტორია ბატონი ბიძინა ივანიშვილი. სწორედ მისი და მისი ოჯახის უაღრესად მნიშვნელოვანი ქველმოქმედების შედეგად საქართველოში გვაქვს მსოფლიო დონის ჭეშმარიტად ევროპული უნივერსიტეტი. შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ, რომ ევროპული განათლება საქართველოში უკვე შემოვიდა. ეს არის მართლაც უნიკალური ჭეშმარიტად საერთაშორისო უნივერსიტეტი, რომლის აკადემიური პროგრამები დაფუძნებულია მიუნხენის ტექნიკური უნივერსიტეტის აკადემიურ პროგრამებზე და ლექციებს ცნობილ ქართველ პროფესორებთან ერთად უკვე კითხულობენ პროფესორები მსოფლიოს წამყვანი უნივერსიტეტებიდან. ეს უნივერსიტეტი რასაკვირველია ემსახურება მთელ საქართველოს. შესაბამისად, მე დარწმუნებული ვარ, რომ გურულების არაერთი თაობა, მათ შორის უნიჭიერესი ოზურგეთელები იქ მიიღებენ ჭეშმარიტად ევროპულ განათლებას. მეგობრებო, მე მინდა ასევე განსაკუთრებით გამოვყო ბატონ ჩემი მეგობრის აჩიკო თალაკვაძის მზრუნველობა განათლების სფეროზე. ფაქტიურად თითქმის ყოველდღიურად გქონდა ჩვენ საუბრები და გვაქვს საუბრები განათლებაზე, გურიის წინსვლაზე განათლების და მეცნიერების მიმართულებით. ეს არის კაცი, რომელიც არის ჭეშმარიტი გულშემატკივარი ამ სფეროსი. და აჩიკოს დამოკიდებულება არის კარგი გამოხატულება თალაკვაძეების ოჯახის ფასეულობების. იმ ფასეულობების, რომელიც რასაკვირველია აქვს მის ღირსეულ ძმას ავთოს. შესაბამისად, ავთოს სახით ოზურგეთს ნამდვილი გულშემატკივარი ეყოლება განათლების თვალსაზრისით და რასაკვირველია ჩვენ ძალიან მჭიდროდ ვითანამშრომლებთ. ძვირფასო მეგობრებო, იმისთვის, რომ ჩვენ გვყავდეს ჭეშმარიტად განათლებული თაობები, აუცილებელია, რომ ჩვენმა გუნდმა გაიმარჯვოს. და ჩვენი გუნდი აუცილებლად, დამაჯერებლად და ღირსეულად გაიმარჯვებს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, კოლეგებო, მეგობრებო. ახლა მე მინდა სცენაზე მოვიწვიო ჩვენი გუნდის ერთ-ერთი გამორჩეული ლიდერი. ახალგაზრდა ენერგიული კაცი, რომელმაც თავისი ცოდნით, განათლებით და შრომით მიაღწია ძალიან დიდ წარმატებას. არჩილ თალაკვაძე. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო გურულებო, ჩემო ოზურგეთელებო. მივესალმები საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს, მივესალმები პარლამენტის სპიკერს, ბატონ კახა კუჭავას, ჩემს კოლეგებს, პარლამენტის წევრებს, მთავრობის წევრებს, მთელ საზოგადოებას, სტუმრებს და მთელს გურიას. მე ამაყება, რომ დღეს რადიანების სახლ-მუზეუმში და სამოსახლოში, სადაც ჩვენი ტრადიციების მნიშვნელოვანი ნაწილი ინახება. ჩვენ კვლავ შევიკრიბეთ და კვლავ ვერთიანდებით მომავლისათვის. ჩვენი პოლიტიკური გუნდი არის მომავალზე ორიენტირებული და გურიას ყოველთვის ყველაზე მეტად აინტერესებდა მომავალი. სწორედ ამიტომ ჩვენი მთავარი ღირებულება გახდათ მომავლის რწმენა, გახდათ მეტი მეგობრები, გახდათ
განათლების მიღება. გურულებს პატრიოტიზმთან ერთად ყოველთვის ჰქონდათ ინტერესი გლობალური პოლიტიკის მიმართ. გურულებს ყოველთვის უყვარდათ თავისუფლება და არც მომავალში არ დათმობენ ამ თავისუფლებას. სწორედ ამიტომ ჩვენი წინაპრები მოგზაურობდნენ ევროპის დედაქალაქებში, მოგზაურობდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებშიც. და დღესაც, როგორც მაშინ, თითოეულ გურულს თავის სამოსახლოსთან ერთად მსოფლიოს ამბებიც აინტერესებს. სწორედ ამიტომ მიღებული განათლების და სამუშაო გამოცდილების შემდეგ ჩვენ და ჩვენი თაობა ბრუნდებით ოზურგეთში. ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო პროგრამა. ეს არ არის მხოლოდ საყოფო ცხოვრების საკითხები. რაზეც ბატონი მინისტრი საუბრობდა, რაზეც პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა, ეს არის პროგრესი და პროგრესი პირველ რიგში იქმნება განათლებით. პროგრესი პირველ რიგში იქმნება თანამშრომლობით და ჩვენ ზუსტად ამ მისიით, ამ მიზნით ჩამოვედით აქ არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად. იყო ძალიან მნიშვნელოვანი დისკუსია პარტიაში კანდიდატებთან დაკავშირებით და მერწმუნეთ არაერთი ღირსეული გურული იყო განხილული კანდიდატად წარდგენისათვის. თუმცა ჩვენთვის დიდი პატივია და დიდი პასუხისმგებლობაც არის, რომ ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა სწორედ ავთანდილ თალაკვაძეზე შეაჩერა არჩევანი. როდესაც მან რჩევა კითხა ოჯახს, ჩემი მშობლების პასუხი გახდათ სწრაფი და ძალიან უბრალო. მათ უთხრეს, რომ შენ მოვალე ხარ, დაბრუნდე შენს ქალაქში და შენს მხარეში, მოვალე ხარ, შენს საზოგადოებას გადაუხადო ვალი ახალი პროექტებით და საქმით. და სწორედ ამის შემდეგ მან მიიღო, რა თქმა უნდა, ის შეთავაზება და ის მნიშვნელოვანი გამოწვევა, რასაც ქვია მერის არჩევნებში მონაწილეობა. ძვირფასო გურულებო, ძვირფასო მეგობრებო, რა თქმა უნდა ჩვენ კარგად გვესმის, რომ კიდევ არაერთი ოჯახი რჩება გაჭირვებასთან პირისპირ. კარგად გვესმის, რომ ქალაქსა და სოფელში კიდევ ბევრი პრობლემა გახლავთ მოსაგვარებელი. თუმცა ის, რაც ამ წლების განმავლობაში გაკეთდა, არის ფუნდამენტი ნებისმიერი თავისუფალი და პროგრესული სახელმწიფოს ჩამოყალიბებისთვის. და ეს ფუნდამენტი პირველ რიგში გახლავთ თავისუფლება, ღირსება, მშვიდობა, ქვეყნის სტაბილურობა, ადამიანის უფლებების პატივისცემა, საკუთრების დაცვა, ბიზნესის თავისუფლება, თავისუფალი მედია და ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება. ეს ყველაფერი გურიისთვის ყოველთვის იყო პრინციპული და მომავალშიც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. მე პირადად ვიყავი იმ სამუშაო შეხვედრის მომსწრე და მსურს ბატონ პრემიერ-მინისტრს და პარლამენტის თავმჯდომარეს ჩვენი გუნდის ლიდერებს გადაუხადო მადლობა იმ მხარდაჭერისთვის, რითაც ავთანდილ თალაკვაძე ჩამოვიდა აქ არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად. და მერწმუნეთ, რომ ის შეძლებს დამატებითი დაფინანსების მოზიდვას. ის შეძლებს მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილებების სწრაფად უზრუნველყოფას, სწრაფად მიტანას თავის პოლიტიკურ გუნდთან და ჩვენს პოლიტიკურ გუნდთან. რა თქმა უნდა, ჩვენ მხოლოდ ერთად შეგვიძლია, რომ აქ პროგრესი უზრუნველყოთ, მხოლოდ ერთად შეგვიძლია, რომ გავაკეთოთ ის საქმეები, რაც სჭირდება ჩვენს ოზურგეს და ჩვენს ქვეყანას. მერწმუნეთ, რომ ავთანდილ თალაკვაძეს არავისთან არ დაჭირდება შუამავალი, არავისთან არ დაჭირდება თარჯიმანი. ის უშუალოდ ესაუბრება ახალგაზრდებს, ის უშუალოდ ესაუბრება ჩვენს პატივცემულ ხანდაზმულ ადამიანებს, მშობლების თაობას და მე მინდა კიდევ ერთხელ მივესალმო ჩვენს ოჯახს, ჩემს მშობლებს, ჩემს მეუღლეს, შვილებს და ჩვენს დიდ ოჯახს, რომელიც დღეს აქ სრულად არის წარმოდგენილი. მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს მშობლებს და ჩვენს მასწავლებლებს, ვინც აქ ესწრებიან, მხოლოდ და მხოლოდ თქვენი დამსახურება და თქვენი ზრუნვის შედეგი გახლავთ ის, რომ ჩვენ დღეს ბრუნდებით ოზურგეთში
და გვაქვს პრეტენზია, რომ შევძლებთ საქმის გაკეთებას ამ ქალაქისთვის და ჩვენი ულამაზესი სოფლებისთვის. გილოცავთ ფერისვალებას, ღმერთმა დალოცოს საქართველო. დიდი მადლობა არჩილ ასეთი ემოციური გამოსვლისთვის, ემოციური სიტყვებისთვის. ჩვენ ვიგზავნით, რომ ეს გულიდან ამოსული სიტყვებია და რა თქმა უნდა არა გონებიდან. მადლობა კიდევ ერთხელ. ახლა რაც შეეხება ჩვენს კანდიდატს, მეგობრებო, ბევრი სათქმელი აღარ დაგვრჩა, მაგრამ მინდა რამდენიმე სიტყვა დავამატო. როდესაც წარმატებული ახალგაზრდა კაცი მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ დაუბრუნდეს საკუთარ მშობლიურ მხარეს, მიატოვოს თბილისში წარმატებული პოზიციებიც, ყველაფერი, ეს რა თქმა უნდა არის სიყვარულით და თავდადებით ნაგარნახევი. მივესალმო ჩვენს კანდიდატს, ავთო თალაკვაძეს. ჩემი ერთ-ერთი საუბარი მინდა გავიხსენო ავთოსთან, როცა საუბრობდით მის გადაწყვეტილების თაობაზე. და ავთოს აქვს ამბიცია, რომ ოზურგეთი გახდეს საუკეთესო მუნიციპალიტეტი. და მე მჯერა, რომ ავთო იქნება საუკეთესო მერი მთელი ქვეყნის მასშტაბით. მადლობა ავთოს და წარმატებები. მოგესალმებით, ჩემო ოზურგეთელებო, ძვირფასო სტუმრებო, მივესალმები ბატონ პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს, პარლამენტის თავმჯდომარეს, ბატონ კახა კუჭავას, პარლამენტისა და მთავრობის წევრებს, ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებს და მთელ საზოგადოებას. პირველ რიგში გილოცავთ ფერიცვალების დღესასწაულს, მრავალს დაესწარით. ჩემთვის დიდი პატივი და პასუხისმგებლობა იყო ჩემი კანდიდატურის დასახელება ოზურგეთის მერის არჩევნებში. ამასთანავე თავს მოვალეთ ვთვლი, რომ ვემსახურო ჩემს ქალაქსა და საზოგადოებას და ოზურგეთს მადლობა გადაუხადო საქმეთა და წარმატებული პროექტებით. აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობას გადაუხდი ქართულ ოცნებას ჩემს მიმართ გამოხატული ნდობისთვის. მადლობას გადაუხდი გურიის რეგიონსა და ოზურგეთის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის. ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსulis შემდგომ არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა ოზურგეთში. არაერთი სახელმწიფო პროგრამა ამოქმედდა. ამასთანავე გაიზარდა ოზურგეთის ბიუჯეტის შემოსავლები, რაც დადებითად აისახა ჩვენს რეგიონსა და ოზურგეთზე. გვესმის, რომ რჩება არაერთი პრობლემა თუ გამოწვევა, არაერთ ოჯახში და სახელმწიფო მხრიდან თანადგომას საჭიროებს. ამიტომ ამ ქალაქში ჩემი მთავარი კონკურენტი და კონკურენტები იქნება ის პრობლემები და გამოწვევები, რომელიც ჩემს ოზურგეთელებს აწუხებს. ეს არის ახალი სამუშაო ადგილების შექმნა, ახალგაზრდების დაბრუნება და დასაქმება, სოციალურად შეჭირვებული ოჯახების დახმარება, სოფლების წყლით უზრუნველყოფა, ახალი მუნიციპალური ტრანსპორტის შექმნა, ასევე პანდემიის შედეგად დაზარალებული შიდამეურნეობები და მცირე ბიზნესის აღდგენა, საბინაო პრობლემების მოგვარება და ინფრასტრუქტურის შემდგომი განვითარება. თქვენი მხარდაჭერით და ცენტრალურ ხელისუფლებასთან კოორდინაციით ჩვენ ამ პრობლემებს და გამოწვევებს ეფექტურად უპასუხებთ. კვლავ გავაერთიანებთ ყველას, ვისაც ჩვენი ქვეყნის, ქალაქის და სოფლის ულამაზესი მომავალი აინტერესებს და მზად არიან ამაში თავიანთი წვლილი შეიტანონ. გურიას განსაკუთრებული პოლიტიკური კულტურა გამოარჩევს და ყოველთვის მომავალზე იყო ორიენტირებული. ამიტომ მე, ავთანდილ თალაკვაძე, გურული კაცი, პირობას გაძლევთ, რომ ჩემს ცოდნას და გამოცდილებას, რომელიც დავაგროვე საჯარო სამსახურსა თუ სხვადასხვა საპასუხისმგებლო თანამდებობებზე, მოვახმარ ჩემს ქალაქს, ჩემს სოფელს და მთელ საზოგადოებას. ჯერა ერთობლივი ძალისხმევით შევძლებთ, რომ ჩვენი მხარე, ჩვენი ქალაქი და სოფლები კიდევ უფრო წარმატებული, განვითარებული და ეკონომიკურად ძლიერი გახდეს. ერთად აუცილებლად გავიმარჯვებთ. მე მინდა წარმოგიდგინოთ მაჟორიტარები ჩვენი ქალაქის, ის ადამიანები, რომლებიც
ყოველთვის ზრუნავდნენ და იზრუნებენ ჩვენს ქალაქსა თუ სოფელზე. ქალბატონი ლელა საჯაია. ქალბატონი ნინო ნადირაშვილი. ბატონი დავით დინარაძე. ბატონი ვახტანგ ნიჟარაძე. ბატონი ბექა ათოიძე. ბატონი გიორგი ჩაგანავა. ბატონი გოგიტა ართმელაძე. ბატონი თამაზ ტუღუჩი. ბატონი ტარიელ აროშიძე. ბატონი დავით ჭაკნელიძე. ქალბატონი ნინო მახარაძე. ბატონი ტიტემგელაძე. ბატონი პაატა კიყურაძე. ქალბატონი მარიკა ჭიქუშვილი. ბატონი ნუგზარ სარჯველაძე. ეს იყო პირდაპირი ჩართვა ოზურგეთიდან ოზურგეთის მერობის კანდიდატად ქართულმა ოცნებამ ავთანდილ თალაკვაძე წარადგინა. ჩვენს ეთერში კი ახლა რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში